რამდენი მესაჩი ორდღიანი მუსიკალური ფესტივალი თბილისი ოუპენი არი გაიხსნება. ფესტივალი წელს მესამე ტარდება და ამჯერად ის თბილისთან ახლოს კოჯრის ტერიტორიაზე გაიმართება. ფესტივალში მონაწილეობას იღებენ ქართული და უცხოური ჯგუფები. ტერიტორია მსმენელისთვის უკვე ღია და ფესტივალზე დასწრების მსურველებს შეუძლიათ თალამგარეთ წასვლა. სცენაზე დგებიან ჰედლაინერებს, გეტყვით, აუთსაიდერი საქართველო, დაპის ტრუბეცკოი ბელარუსი, შემდეგ დაიწყება ელექტრო სანრაიზი, რომელიც გაგრძელდება დილის 6 საათამდე. მე დანანო ვაპირებს, რომ მაქსიმალურად, ესე იგი, ავიყოლიოთ ხალხი და მაქსიმალური სიემონება მივცეთ. დაუკრავენ ელექტრონული ჯგუფები უცხოეთიდან და ქართული დიჯეები, რომელიც ესეც იქნება, აი ამ ესეთ კარხეთზე იქნება ძალიან ლამაზი და მშვენიერი. ელექტრონული მზის ამოსვლა ქართულად. ხო და მე მინდა რომ მოვიდნენ ქართველი მსმენელები, იმიტომ რომ ძალიან ჩვენ პირველად წარვდგებით ესე ბას გიტარით, დრამით.